კიდერთხელ ვამბობ, ადამიანი, რომელსაც აქვს ასეთი სულიერი წყობა, რომ მე ესე იგი სულიერად უნდა ვიცხოვრო. მე ღმერთი შეეხო ჩემს გულს, ღმერთი და ჩემი სულიერი ცხოვრება აი ამ ამგვარ სახეს იღებს. ესე იგი მოვდივარ პერიოდულად ტაძარში, თქვათ, აღსარებას ვამბობ მოძღვართან. და მე გავდივარ, რა თქმა უნდა. და მე მოვდივარ პერიოდულად და ვეზიარები და ანუ არანაირი კავშირი. არანაირი კავშირი ეკლესიასთან არ მაქვს. როგორ აი ესე? აი ესე მოვდივარ ვეზიარები, აღსარებას ვიტყვი, წავედი. არაფერი არ მაინტერესებს. მე არ ვიცი ადამიანები როგორ ადამიანები როგორ ცხონდება ისე, როდესაც პავლე მოციქულის სიტყვები, რომელიც ამბობს, რომ ნიჭები მოგეცათ ღმერთმა და ეს ნიჭები ეკლესიის აღმშენებლობისათვის გამოიყენეთ, როცა ადამიანს ნულოვანი დამოკიდებულება აქვს. აი, არანაირი დამოკიდებულება არ აქვს სამრევლოსთან. როგორ უნდა იყოს ის ქრისტიანი? მე ამას უბრალოდ ვერ ხვდები. ადამიანი, რომელიც მრწამს ისმენს და ესმის, რომ მას წამს ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია. რას ნიშნავს ეს? ეკლესიაში იმყოფება. თუ ეკლესია თუ არ აქვს წამს, ეკლესია თუ არ აქვს წამს, მაშინ შენი ქრისტიანობა არ არსებობს. და იუდას პრობლემა რა იყო? პავლე მოციქული რაზე აკეთებს აქცენტს კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში? როცა ამბობს, რომ ზიარების წინო თავი შეამოწმეთო, რომ რაზე აკეთებს აქცენტს? ცოდვაზე არა, პირდაპირ რაღაც გარკვეულ ცოდვებზე. არა, იმიტომ რომ ცოდვილი ვინ არ არის და ცოდვისაგან საკურნებელია ზიარება. არამედ ერთობის არქონაზე ძმობასთან. იუდას მაგალითია აქ ზუსტად. იუდა ეზიარა, მაგრამ ერთობის განცდა არ ჰქონდა. ისე როგორც იქ კორინთელებს ვიღაცები მივიდოდნენ ეკლესიაში მსახურებაზე და თავისთვის რაღაცა ჯგუფს, რაღაცა კასტასავით გაიკეთებდნენ და თვითონ იყვნენ იქ არა და საერთოდ არ დარდებოდათ ვინ იყვნენ, რა იყვნენ, რას აკეთებდნენ. ეზიარებოდნენ, თავისთვის კარგად გაერთობოდნენ და წავიდოდნენ. ზიარება, როდესაც ადამიანს არ აქვს ეკლესიოლოგიური აზროვნება და ეკლესიოლოგიური აზროვნების არ ქონა იგივეა, როგორც ქრისტოლოგიური აზროვნება არ ქონდეს. ყოლა წამწმინდა სამება არ წამდეს, იმიტომ რომ განუყოფელია ეს გამოცხადებები, ეს დოგმატი რას ნიშნავს? გამოცხადებებია, ხო? ეს გამოცხადებები განუყოფელია ერთმანეთისაგან. ღმერთი მოვიდა ადამიანად, მან გვასწავლა, რომ ღმერთი არის მამა, ძე და სულიწმინდა და მანვე გვასწავლა, რომ მე დავაარსებ ეკლესიას. მე დავაარსებ ეკლესიას, მანვე გვასწავლა. ეკლესია, რომელსაც ისეთი ძალა აქვს, რომ ანგელოზები ღვთის საღვთო ჭეშმარიტებების შესახებ ანგელოზებმა გაიგეს ეკლესიიდან, როგორც პავლე მოციქული ამბობს. თორე მანამდე ღვთაებრივ ნათელს ხედავდნენ, მაგრამ აი ღმერთის ხილვა შეუძლებელია და აი რომ მოვიდა ღმერთი ადამიანად, აი ყველაფერი, აი ეს ყველაფერი საიდუმლოება გაიგეს ეკლესიიდან. და ეკლესია არის ქრისტეს მისტიური სხეული. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვახსოვდეს. ამიტომ ჩვენ შეიძლება დიახაც დავრჩეთ ფარისევლებად და მწიგნობრებად, თეორეტიკოსებად, თუ ჩვენ არ გვექნება საიდუმლოების განცდა ღმერთთან ურთიერთობაში, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ეკლესიაში აღესრულება და მე თუ ამის განცდა მაქვს, შეუძლებელია. მე არ მიყვარდეს ეკლესია. ეკლესიაში ჩვენ ღმერთს ხელს ვკიდებთ, შეიძლება ასე ითქვას. როგორ შეიძლება ადამიანი იყოს გულგრილი სამრელო ცხოვრებისადმი?